Bizina Ivan Shvili Putinis Tojina, Bizina Kartuli Corona, Lozungit, Samokalko activist, Bizina Ivan Shulis Residencia Stan Mividen, Adgulza Shelo Parakeba Moktaxis, Monats Elepsa, the Samartal Dam Solep Shoris, Samokalko activist, Abis Quint Policia, Matgada, Gilebisa Sholebas, Aratsleda, Territoria Zain Opoda Zuyat Kuprava, Romist, Kmita Zagnish Nuli, Performances, Mizanierum, American Congressman, Abisa, the Senator of Xamnili, Bizina Ivan Shulam, the Mivides. Ეს ორიგინალს მოუტანეს და თან უთარგმნიან ამას ამავდროულად რა და გააგებინებენ ივანიშვილს რა პოზიცია აქვს ჩვენი მეგობარი ქვეყნის სენატორებს სცადეს დაერღვე ჩვენი უფლება თუმცა აი ნუ აი ეს რას დაიმსგავს ხედავთ ალბათ თქვენ თვითონ რა მიჭირავს ხალხში ამოვიტანეთ და რა მაქვს სიცხვილია უბრალოდ რომ ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქის გამო ჯერ ერთი არღვევენ ჩვენს უფლებებს გვიზღუდავენ გამოხატვის თავის უფლებას და შემდეგ აი ესე ლამის ძალადობრივად გვიწევს აქ შემოღწევა ეს ძალიან ცუდია და ბიძინა ივანიშვილს მოვედით ერთადერთი მესიჯით ბიძინა შეხარ მონა პუტინის თოჯინა და კარგად შეგაქვე სახელი და წადი სახლში შენი სახლი არის კრემლში